კავკასიონის მთებში, მარუხის უღელტეხილთან, სადაც 1942 წელს ბრძოლები მიმდინარეობდა, თასვლებმა ნახეს ყდის ნაპრალში ჩაყინული სამხედრო პოსტალიონის ნეშტი. იქვე საველე ჩანთა ჯარისკაცების სამკუთხა წერილებით წავს. ყველა წერილი 1942 წლის 14 სექტემბრით იყო დათარიღებული. 30 წლის დაგვიანებით წერილები ადრესატებს მიუვიდა. კარგი დილა გათენდა რამ შვენიერი დარია ჩვენი რეზო და თამარის სკოლისკენ მიჩქარიან. რა კარგი დილა გათენდა რამ შვენიერი დარია ჩვენი რეზო და თამარის სკოლისკენ მიჩქარიან. ორივე სახე უღიმის ორივე თბილ მოვარია ისის დარჩენებული სწავლის მიები დარია. ეტავ ეს ხმარი ეს ბახი დარია. გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენ ხართ თამარ ბეგიაშვილი? მე გახლავართ. თამარ გიორგის ასული. დიახ. წერილი მაქვს თქვენთან. ცოტა დაგვიანებული წერილი. დაბრძანდეთ. გმადლობთ. დასაჯდომად არ მცელია. 1000 საქმეები მაქვს. მებონებოდეთ და გემშვიდობთ. ნახვამდის. კარგად ბრძანებოდით. ნახვამდის. ნახვამდის. გმად. ხალაურო გვერდზე ნუ გადიხარ ლიდერს მიხევი უკან. ო, აჩიკო. გარა ნურჩევ. დემში. ლიდერს მიხევით, ლიდერ. ასე. ო.
გაიშალეთ. შენ მაგხნის რო იყავი, ყანწები გეჭირა ხელში. თუ გეშინიან არ ჩენაგლები. ანა ბრატ. უკან ურჩევით. ო. ასე. თენგის გეყოფა რა სირცხვილია ველოდებია. თუ გეშინია დაგებოდები. აი ამ ასე მიდით. შემოულია, მივდივართ იცოდე. კარგი ერთი მოვჭმურო. ბიჭო, ნახე ვინ არის? ჩავიჭერი თენგიზის ცოლია თამაში. თენგის ტრიბუნისკენ გაიხედე. რა იყო მოხდა რამე? არაფერი. რა უნდა მოხდარიყო ისე მოვედი? არ შეიძლება? შეიძლება. შეიძლება სადიშავი. თუ არ მოგწონს მოვიხდი. იყოს გიხდები. მოდი. რამდენი ხანი არსად არ ყოფილა? გინდა თეატრში წავიდე. სადა? თეატრში. ბილეთებიც ვიყიდე. არა, თუ გინდა კინოში წავიდე. ან რესტორანში. რა იყო, მეკპატიჟე? არა, ნამდვილად რაღაც მოხდა. რომ იცოდე. დღეს შენგან ისეთი წერილი მივიღე. რა წერილი? გეტყვი. კარგი. ცოტა დამიცადე ახლა მოხდა. ჩემო თამრიკო, რომ იცოდე როგორ მიყვარა. ახლა გღამე. მე ცას შევყურებ და სულ შენზე ვფიქრობ. ჩემზე არ იდარდო, კარგადავა. თავს გაუფრთხილდი. მე დაუბრუნდები. და ჩვენ ისეთი ბედნიერები ვიქნები.
სანდრო, მოდი გეძახია. რაშია საქმე? მოდი. ვინ არის თუ იცი? არ ვიცი, ვიღაც კაცია შენ კითხულობს. შეანერეთ სიარული. იქეთ ხმა. რა ამბავია სანდრო? ბაგიში დამთავრებულია. ახლა გაიგეთ. ცუდი ხო არაფერია? არაფერი. წერილი მიიღე. საოცარია კაცმა მიიღოს თავისივე გამოგზავნილი. შოთიგონა, ეგერ კოსტუმში სათვალე და პორტმანი მაქვს. მომაწოდე ერთი თუძმახა. ახლა საიდან მიიღე ეს წერილი? გასაკვირი არ არის კაცო. მარუხიდან მიიღე. ცხონებულ დედაჩემს გამოუგზავნე 30 წლის უკან წერილი. დახლა არ მივიღე, ა? 30 წლის წინ. აბა, ალპინისტებს უპოვნიათ მთაში. გასაკვირია სწორად. სურათი უნდა გაჩვენოთ. ახლა ერთი. ვიშა! მოდი, მოდია. კაცო, მოდი. გრიშა, თუ გახსოვს, შალიკო რა იყო, მეპურე. შალიკო, გიორგი, შალიკო. მახსოვს. ეს მისი ვაჟუნა არის, ა? ეს მეორე შენახარ, არა? ეს მესამე არ ვიცი ვინ არის. მესამე ერთი კახელი ბიჭი იყო გადასარე. არ მოშიგენი. ალადაშვილი იყო გვარა. მეფურებს მოგვიგია ომი. რასი ჯამაზე გამოდი. ჩემო შოთიკო. მეპური და პროფესორი ერთი ვიყავით მასში. ეს იყო მთავარი. აბა. ნახე ერთი რა ბიჭები არიან. ესენი ბიჭო ორივე დაიღუპა მარუხს. ვა. ანგელოზე ვერ არის რაღაცა. მომეცია. რა სტერდი დედა შენ საინტერესო? დას მივწერდით 18 წლის ბიჭუნა. სისულელებს. ლექსებს წერდა. ლექსებს? აა. რა ლექსებს? ჩვეულებრივ ლექსებს. აი, ერთი არ გადავიდა. დედიკო, გიგზავნი ლექს, წაიღე აღკომში, იქნება დაგიბეჭდო. ა? მინდა ოცნებით გული ვიჯერო, მიტოში შენზე ფიქრობალა, რომ არ დაიჯერო, შენ რომ არ მოვალ. რას მოტყუნე, ბიჭო, რას მოტყუნე? რას მოტყუნებ რა ვერ გავარჩიე. მომეცია. შენ წაიგეთ ერთად ნახო. გული ოცნებით მინდა ვიჯერო. დედა მე შენზე ფიქრმა დამღალა. შირომ არ მოვალ, არ დაიჯერო, რომ აღარა ვარ. ჩვენ დავბრუნდებით ზღაპრად, თქმულებად, ან დავისიმე დაწერილ წიგნში, ან დავბრუნდებით გაზაფხულებად, ან გავცოცხლდებით ბავშვის ღიმილში. ჩვენ არ ვიქნებით, მაგრამ მამული ისე ვიფრწყინებს ზურმუხტ ფერებით და დამარხულებს მარუხის მთებში მოგვიქონებენ მადლიერებით.
დედა ომია, ომი მედგარი, მიწურში შენზე ფიქრმა დამღალა, შირომ არ მოვალ, არ დაიჯერო, რომ აღარავარ. გულით არის წერილი. ეს წერილი რო დროზე მოსულიყო. პოეტი იქნებოდი. რა გონია შენ? სინდის გეფიცე. შეგაცო. სადმეცალა ლექსებისათვის. ომიდან დაბრუნებულს 10 დაბრჩენილი პირი დამხდა სახლში. ჭამა ხო უნდა. მერე თქვენ რომ იცოდეთ. პოეტები 100 წუთში ერთხელ იბადებიან. 100 ეს? ახლაც წერ. არა შეგაცა. წერს. შოთა! მოდი თუ ზმახად პური გაეც. კაცი არ ვიყო თუ ეს ლექსი გაზეთში არ დავაბეჭდინო. არა შენიც. გასწრაფად. მოგწანდაგენ. ზობრონიცები ხომ არ ცხოვრობენ აქ? აქ ცხოვრობდნენ, მაგრამ ირანში არიან წასული ორი წელი. ძიდით ომის მისვეთები. ნიკა, გამარჯობა. გამარჯობა. სადა ხარ ბიჭო? სადა იგარი? რედაქციაში დავიწყე მუშაობა. ძალიან საინტერესო დავალება მოგცეს. ახლა? ომის მისვეთები. აბა ღმერთმა ხელი მოგიმა. ნახვამდის. გასწრაფად, მე-17 ნომერი რომელია? ეს არის ბატონო დაანგრიეს. დაანგრიეს? მე ხალხი რა იქნება? ხალხი ბინები მიიღეს და გადავიდნენ.
ერთი ომის გმირი იყო ვასო გობრონიძე, ხომ არ იცით? ავიცი ბატონო კითხე იმათ. ლელე, მერკა ომი ვალიდ ვრად მამალა ამკდა დარბასკელნე. ოთახ სტანდენა ჩუნა. ბინა მიიღესო და გადავიდნენ. მადლობ გენაცვალ. დაკენიშვილო. დაწერე ნარკო იმ შენობის გმირს. ვერა, გადავხეთ მთელი გობრონიძეები და ვერსადები. გობრონიძე? ო. ეს ჩვენი ვასო გობრონიძე ხარ გამოგადგებოდა გმირად. შენი გობრონიძე? ბატონო ნიკო, მოგბრძანდით. რას მომშდერებ თავი? შემოდი. შენ ახლა მოისმენ უნიკალურ ფირფიტას. ძიავას ეს თქვენ ბრძანდებით ხო? დიახ, მე გახარ. ის მეორე? ჩემი ფრონტელი მეგობარია, საიცე. ძიავასო, გინდათ გიმკითხავთ? მე და იცი მკითხავ. ძიავასო, გინდათ მთელი თქვენი სამხედრო ბიოგრაფია გითხრათ? აბა, სადე? აი მაროხის თევში რო ბრძოლები იყო. თქვენ შეიპარეთ მტრის ბანაკში და იქიდან წამოიყვანეთ გერმანელი თქვენ ლიფხავ პერანგის სამარხ. იყო ასეთი შემთხვევა? იყო. მეორე შემთხვევასაც გეტყვით. თქვენ დაჭრილი ხართ, სისხლისაგან იცლებით. მოწყალების დაგთხოვთ მომიხვიე და გაგიყვანთ ცეცხლის ხაზიდანო, მაგრამ თქვენ უარსეუბნებით. და ისიც კი დაგიყვირიათ იაგრუზინ. საიდან იცი ეს ყველაფერი? წერილიდან ძიავს. მე თქვენ ორი კვირა აგეცით. საიდან აგაქვს ეს წერილი? ალპინისტებმა იპოვეს მაროხის მთებში. Дорогая Цесино капитан. Пишет вам рядовой Зайцев, однополчанин вашего законного мужа Василия Габронидзе. Его ранило в руку, и я пишу по его поручению. Только не подумайте ничего плохого. Он жив, здоров, сейчас сидит в углу палатки и улыбается в усы. Вряд ли бы я сейчас писал вам это письмо, если бы не ваш муж Васо. Сегодня, во время боя, он вынес меня на себе с линии огня. Тут-то как раз его и зацепило в руку. А вчера, забравшись на отвесную скалу, он забросал гранатами пулеметную точку врага. А если рассказать вам, как он притащил из разведки фашистского ефрейтора, обхохочетесь. Хорошо воевать с таким мужиком, как ваш муж Васо. Любим мы его все тут, гордимся им. Написал бы вам еще многое, да времени уже в обрез. С фронтовым приветом, Николай Зайцев. Наше дело правое, мы победим. 14 сентября 1942 года, Марухи.
მიხო! მიხო! აიღო. ჩამოდი ძირსა. მიხო! წერილი მოგივი. წერილი. წერილია შენი გისაგან. ვისგანა? ჰა? მოგია საგან. გოგია საგანა? ო, ვერ გაიგე. ხო, ძია მიხო, გოგია საგან. აფრინე ბიჭო, არა. ენაიკო, რამ გამოგაშტე რაჯო. გოგია კი მოგდადა. ბიჭო, სანამ მოკვდებოდა შეოხერო, მანამდე დაუწერია, კაცო, ვერ გაიგე. არ გეხუმრები 30 წლის წინა დაუწერი. ეგრეა ბავშვი. ხო, მარუხის უღალტეხილზე უპოვიათ ალპინისტზე. კიდე ვერ გაიგე. რას გადმოკარკლე ეგ თვალები? შენი ძმის წერილია. რა უნდა მეწერა? როგორ თუ რა უნდა მოეწერა? ადექი და წაიგითხე. კითხვა ხომ იცი? ხმამაღლა წაიკითხე ბიჭო. გვაინტერესებს. ძმაო, მიხო, შენ ეხლა უფროსი ხარ ოჯახში. აბა შენიცი როგორ მოული დედმამას და კარგადაც მოუარე და ჩვენ ვენახსა. ხო იცი ჩვენი ღვინო ნაკებია მთელ სოფელშია. ხო, იყო ოდესღაცა. მე როგორ საცმინდა ისეთ ღვინოს ვაკეთებ. შენ ვინ გეკითხება? რა ყველას დაღლივით უხრებ? შენი ღვიძლი ძმის წერილია, წაიკითხე. ძალმა მოიწერა რომ შენ გაგიყვია ჩვენი ნაკვეთი და შენთვის მეტი გადაგიღობავს. იმას გაუგია. სულ ხარ ჩემო ძმაო, შენ ყველაზე ღონიერი ხარ ჩვენ ოჯახში და მადაც ზორბა გაქვს. ჩვენ თითო ჯამი ხაშლამა მყოფნი და შენ კი სამიც არ გაძღო. მე შეიძლება ვერ დავბრუნდე და ერთი საიდუმლო უნდა გაგამდო. ჯობს შენ დაგრჩეს, ვიდრე სულ დაიკარგლოს. რაც ოქრო და ფული მქონდა დოქში ჩავყარე და წაიკითხე, კაცო, წაიკითხე, რა ზუსტია? ხო. საქორწინოთ ვინახავდი, მაგრამ აქ ისეთი ამბავია, რომ ვინ იცის რა მომივა. ჩემ ჩამოსვლამდე მოამოთხრი, განძი ჩემია. თუ ვერ დავბრუნდი, შენი იყოს. განძი ჩავმარხე, სწორედ იქ სადაც ბავშვობაში მე კაცო. ხო, რაო? კაცო, რა უნდა წავიკითხო? აღარაფერი წერია, აღარაფერი. ვა. აღარაფერი წერია, ვა. არა წერია მეტი, კაცო, ხარი დამანებებს, კაცო. ხალხი არ აღარ. აიდე. ვინ არის ხალხი? Ani abo bagato. Ne dai. მიღო, კაცო, შენა მე გიწიათ მარო სისულობ. მოიცა კაცო რა მეკითხა. ისტორია ჩემთვის აზეთ გამოწვია იმ მოგივლის მაინც კაცო სახლს გაგიცოცხლებს, მარდი ქალია. თერი მას ნუ უყურება ის ცოტა ელავი რომ სამაგიეროს პატიოსანია. ო, აი იმ დღეს საბედოლე ვანუა კიდებია გზაზე და ისეთი შემოხრა რომ სოფლამდე სულ აი ზრიალი ჩამაიყვანა. მოიცა ბიჭო, მიღო. მოიცა მე კაცო. თუ ეგეთი კარგია, შეთითო შეით. მოიცა მე კაცო, მიხო. აი ეგეთი უცხირპირო რომ ხარ და აი ეგეთი აჯანი, იმიტომ აკარგად შენ საქმე.
ეგეც ვიცით. ადრე თუ გვიან ამ ღუბის გადაანგრე. რა გვაკაცო? ძმები არა ვარ. მოდი. მოდი. ეს უკეთესი ვინა. ბრიტუში. აფიბოდა, სულ მომაცხრებდა. იქიდანაც არ გამაპამპულა, ჰა? ოლია კოვალენკო, ჩემი საუკეთესო მეგობარი იყო. ორი პატარა გოგო და ავამტყოფი ცოლი დარჩა. რა ეშველებათ უჩემოდ დაიღუპებიან. ხო და ისე მოხდა, რომ ჩემს თვალწინ დალია სული. მე კი ტყვიამფრს ვერ შორდებოდი, შველა არ შემეძლო. რომ გენახათ რა თვალებით მიყურებდი. თუ ვერ დავბრუნდი, ერთი სათხოვარი მაქვს. ტოლია კრასნოდარის მხარის სოფელ სლავიანსკაში ცხოვრობს. მოძებნით როგორ ტოლიას ოჯახი. დაეხმარეთ, რაც შეგიძლიათ ყველაფერი გაუკეთეთ, როგორც ჩემთვის, ჩემი ურამის. გასაპირებ. არა, აუცილებლად უნდა წავიდეს. 30 წელი გავიდა, სად უნდა წავიდეს? მამის შანდერძეა, რაზეა ლაპარაკი, უნდა წახვიდე. რა ვიცი. კი, მაგრამ მამი და შენის ნაყიდი კოსტუმი, ნოდარაკუს რა შულს რომ აჩუქე. შეკაი რას ფიქრობ? კაცმა დრისოლი ითხოვა, აბა რა მექნა. და არიგი აბა, მანთა შევით, შენი ქონება და ნახოთ რა გამოგივა. ამით აპირებ ფეხლე წასვლას? რა უშავს, ა? არაფერი. რა? გამოდექი ერთი. რა გინდა? ადექი. რა გინდა? მოიზომეს. ჩაეცი, ნახოთ როგორ არის. მე მგონი არა უშავს. როგორია? კარგია. ცოტა ფულის ხო არა გაქვს? გარაკვები. ხანგძინა ხრან მოგზაური. მამი და მიმიკერე პენანგზე ჯიბე. ამას კი დაგიკერებ შვილო. შუსტები გადაყარი, ხო? როდემდე უნდა იყო ასე? კი არ გაყვედრი მამი და. შადე, ჩემონაში. ხალხს უკვე დისერტაცია აქვს დაცული.
ძლივს გიშოვეს სამსახური და ახლა. სამსახური თორე? ახვალ ამ რუსეთში გადაყვები გოგოებს. შენი ამბავი რო ვიცი არ ჩამოხვალ დროზე. გააცდენ და დაკარგავ სამუშაოს. გეყოფა რა. შენ რა სიზამთე? მამა შეისგა რომ მიგიღო წერილი. ხო წახვიდოდი. წახვიდოდი. ხო და მორჩა. მეც მივდივარ. Да, их две сестры. Младшая в Москве, замужем. Сама педагог, муж военный. Ну, а Галина здесь. 4-й год председатель. Председатель колхоза, говорит? Ну вот что, парень, дело это не мое. Ну, скажу я тебе, садись ты на попутный и укатывай обратно. Зачем ей слезы-то проливать? А еще через столько лет. Дай-ка прикурить. Я вам уже говорил, мой отец погиб на войне. Каждый из нас потерял кого-то. Кто сестру, кто брата, кто отца, кто родичей своих. Я хочу за них выпить. Вечная им память. Вечная память. Здесь не курят. Этот? Он. Сидит ночью на дороге. Отвечает на вопросы туманно. Ведет себя очень подозрительно. Ладно, ладно, иди разберемся. Ну, рассказывай. Мой отец во время войны погиб. На фронте. Знаете, какие ребята там полегли, товарищ капитан? Они недавно нашли письма в горах. И среди них письмо отца. Про Толю пишет, про своего друга. Толя ранен был. Они двое остались на батарее. А фашисты напирали. Толя истек кровью и погиб. А в письме отец мой пишет, чтобы помогли семье Анатолия Коваленко. Анатолий Коваленко? Коваленко. На Марухе? На Марухе, да. Выходит, что твой отец и Анатолий Коваленко воевали вместе? Вместе, друзьями были. Чудак ты человек. Ну что ж ты раньше к Галине не зашел? Ну столько километров проехал. Она тебя как дорогого гостя приняла, уверяю тебя. Прочтите, пожалуйста. По-грузински. Читайте, как есть. ეხლაკი ერთი სათხოვარი მაქვს თქვენთან. ტოლია კავალენკო ჩემი საუკეთესო ფრონტელი მეგობარი იყო. როგორც კი დროს ნახავდა,
სულ თავის ოჯახზე მელაპარაკებოდა. ორი პატარა გოგონა და ავადმყოფი ცოლი დარჩა. რა ეშველებათ უჩემო? დაიღუპებიან. Ничего, читайте. ხო და ისე მოხდა, რომ ჩემს თვალწინ დალია სული. მე კი ტყვიან ფქერს ვერ შორდებოდი. შველა არ შემეძლო. თუ კი ვერ დავბრუნდი, ერთი სათხოვარი მაქვს. მოძებნეთ როგორ ტოლიას ოჯახი. ნატაშა, გალა. Я слушаю. დაეხმარეთ. რაც შეგიძლიათ ყველაფერი გაუგეთ. როგორც ჩემთვის, ჩემი გურამისათვის. Выходит, мы с вами брат и сестра. Так получается. А что, Гурам, в Тбилиси у тебя семья, дети? Нет, семьи у меня нет. Но у меня есть друзья. Кстати, мой друг художник Чупчик прислал тебе в подарок картину. Нравится? Очень. Да? Очень нравится. Давай-ка выпьем, а? Давай, Николай. Это чача, дорогой, чача. Хорошо. Вот и получается, то самое пекло-то. Это уборочная. Да. Тут уж пыхти с утра до самого вечера. Ты ешь. Вот урожай. На тебе, пожалуйста. Новейшая техника. А убери его. Людей нет. Тут с комбайна не сорвешь. Ну, Коль, ну перестань ты. Ешь, Гурам. Валя, ради бога, не беспокойтесь, я ем. Ешь. Да. Спасибо. Вот пришлось даже у Галины Анатольевны персонального шофера забрать. Сам Козырев за руль сел. Вот так. Ты, парень, экономить не разводи. Ешь. Ем. Вот так и получается. Машин много, людей нет. Николай, а я кто? Ты откуда знаешь? Шофер первого класса. Ой, не может быть. И механик тоже первого класса. Ты что, серьезно? Точно? повезло. Точно. Любой мотор разберу и соберу. Еще раз разберу и соберу. Где машина? Дайте машину, дайте.
Подъем! Народ ждет твоих подвигов, Гурам. Ну, ребята, большое вам спасибо за все. Всем. Гурам, ну, может быть, останешься. Видишь, как тебя здесь все уважают, а? И тоже уважают меня. Серьезно? Дождался. Вот пенсию Тбилиси. Ну, ребята, счастливо вам. Спасибо. Ну, спасибо тебе. О чем ты говоришь, Галя? Вы же родные. Свои. Ну, правильно. Товарищ капитан, Новый год встречаем в Тбилиси. Обязательно, обязательно. Счастливо вам. Коля, дорогой. Счастливо, Гурам. Ну, ребята, до свидания. Осторожней, Гурам, осторожней. Спасибо. Осторожно. Счастливо доехать. Спасибо. Счастливо. Счастливо, трогайте. Скорее. Счастливо, ребята. Гурам. Счастливо, Гурам. Счастливо, Гурам. Пожалуйста. Это тоже. Сообщи, когда едешь. Обязательно пришлю телеграмму и письмо напишу. Не забывай, Гурам. У вас всех в Тбилиси. Ну, пошли. Ты чего? Ничего. Пойдем? А это куда нести? Ну что это? В правление или, может, к вам на квартиру? Откуда это у тебя? Гурам оставил. Ой, посмотри, Коля. Ничего себе. Ой. Так это же он на все заработанные деньги вазу купил. Ой, чудо. გამარჯობა ბატონო გუგური. გაგიმარჯოს. ასრულებთ გეგმას ბატონო გუგური. ასრულებთ, აბა ასრულებთ. რამდენი დაგჭირთ? 200 მეტრი. 200 მეტრი თუ დაგჭირ, რა შეასრულებ? აბა შეასრულებ. 200 მეტრი. რაშია საქმე ბოლოს და ბოლოს ასე რამ გამოგაშტერა. ბიჭო, აი სადა ხარ ბიჭო, დაგარგული არ მეკრი. აბა ჩაიცვი და წამოდი. ჩაიცვი და წამოვიდე. მოდე. ბოლოს და ბოლოს მე თქვი თუ არა სად მივდივართ. შენ ხო იცი რომ მე ახარავსო. მართლა გეუნები ბიჭო, მართლა. ვინ გნებავთ? გმადლობთ. ვიდე, კუკური. ხოთე. სადამე კარგეთ, ბიჭებო. ასე უნდა. მოდით, მობძანთ. ასია შვილებო. თქვენ იცით, თამაზი რუსეთში დარჩა. ბავშვი ძალიან გვიან შეეძინათ. ამასინათ ვიყავი რუსეთში 6 თვით. პატარა თამრიკოს უვლიდი, ქართულს ვასწავლიდი. ისე თამაზი ხშირად წერს წერილებს, კითხულობს თქვენ ამბებს. შენს რეპორტაჟებს არცეც არ უშვებს.
კუკური, გასუქებულ ხარ. რა არის ეს რა? ბიჭო, უნდა ივარჯიშო. ვარჯიშობ, დეიდანგელინა, ასე ვარჯიშობს. როგორ არ ვარჯიშობ, დეიდანგელინა, სულ ჩაის ჭიქებით ხელში ვარჯიშობ. შენ გითხარ და გული მოგიკალი. ისე რაღაცა უნდა გითხრათ და არ გამცეთ. შენ რო არ მიყავს ფეხბურთის გადაცემები, იმ წამსევს თიშავ ტელევიზორს. მაგრამ დეიდანგელინა. პატარა გოგონები როგორ ყავს? რაღა პატარები, დეიდანგელინა, ამოდენები არიან ჩემზე დიდები. ერთი სამედიცინო ინსტიტუტში სწავლობს. მეორე გავატანე ვიღაცაში. უნდა გითხრათ, თავის დროზე არც თქვენ იყავით დიდ დალაგებული ტყუის. ჩიმკა. იცით რომ ჩიმკა ყველას გჯობდათ. კი, მართალია. გახსოვდა დეიდანგელინა. ომის დროს ფულის სასესხებლად შემოგიარე. რა ფულით? ახლა მოგახსენე. 1942 წელი. ივნისი იყო, ივნისი. დიახ, ივნისი. მოტოციკლის ფული დაგვაკოდა და თქვენ შემოგიარე. მოიცა, ჩიმკა მთხოვა. ჩვენ და ჩიმკა. მე დადევდო იქ დაბლა ვიცდიდი. ჩიმკა კი როგორც ყველაზე თამამი აქ ამოუშვით თქვენთან. ახლა ვალის გასტუმრების დრო მოვიდა დეიდანგელინა. წინაშე შეხულობდით, ახლა გასესხება შეგვიძლია. აუცილებლად. ბოდის გიხდით დაგვიანებისად. აუცილებლად თამაში მომიკითხეთ დეიდანგელინა. მე შემოგივლი. ნახო. თამას მივწერო სათუა თქვენ ამბავ. კარგად დეიდანგელინა. კარგად, შვილებო, კარგად. გახსოვს კოტე? ახალ წელს საქეიფოდ შეგროვილი ფული მე და ჩიმკამ რო დავკარგეთ. ის ფული არ დაგვიკარგავს. ჩიმკამ აიღო და ეს ფული მთლიანად ვიღაც მოხუცხეთ ხავს აჩვენა. გავგიდი, ეცი კინაღამ გავლახე. შენ ჩიმკა? იცი რა მითხრა? წარმოგიდგენი ამ კაცს როგორ უნდა უჭირდეს ახალ წელს ოჯახი დასტოა და საშუალზე გამოვიდა. რა ბიჭი იყო? საოცარ. აგობო. იმუშა. მედი. დავიდით. ვა. ვიგადრე ბატონო. ნახე ბიჭო, რა სერიოზულია. ახლა ამის სოციალს გონია საქმეს აკეთებს. არა ბიჭო. რეკ. სად ნახეთ ეს მანე? ახლა დაამთავრებ ვარჯიშს, გადაიწყებ განსაცმელს, ჩაჯდები მანქანაში და წამხო. ვირობანას რომ თამაშობთ. ისტორიის მასწავლებელს რო შეახლა. დაიყვირა ჯაბოთი შემამაძა. მე მშობლის მაგერად სხვა რომ მოიყვანა. ეს ამის იდეა იყო, ამან მომიყვანა მეზობელი ფუთი. რამდენჯერ დაიგვიანებდი ბებიის განსხვავების პროგრამა.
მოდი ალგებრაში გამაცადილი. აბა რა მეკლას ყველანაირად არაფერი არ გაუნდიოსადა. ამ დროს ალგებრაში შეთვითონ სხვა გამაცადილი. ოპა, ვიკოტე, დევიდო. სად მიხავთ? ე ბიჭო, მომხსნიან დამოყავთ. ეხა უღეგარი, ჩაჭიქი მანქანაში. და რა ძიებო. ჩაჭიქი. სიდად. აპატავენით. შენთან ერთად, შენთან სიცოცხლეში საკვაშია შენთან ერთად, მე თქვენ მაშინვე გიცანით. მამას ალბომიდან. მე თქვენს გიცნობ. მეც ვიცნობ? დიახ. მამას ალბომიდან? დიახ. ვისი ქალიშვილი ხარ? მე ზურაბის ქალიშვილი. შენ კი რაებს ამბობდი მათზე? მე. ზურაბის ქალიშვილი ხარ? დიახ. რამხელა გოგონა გადაპირა წარმოვიდგინე. მე ასეთი კარგი გოგო ამ ტყეში წამოგიყვანა. თქვენ რამხელა მახსოვართ? ესეთი პატარა მარტო. აშენებს თუ ანგრევს აქ მამა შენ? კიდევ შორს არის? აქვეა, მარცხნივ. აქ რა საკეთებთ? მუშაობ, ტექნოლოგად. ბიჭო, ამათვის ხედავ, ა? გამარჯობა, ზურაბ, გამარჯობა, კოდე როგორ ახარ? ფეხბურთი ხომ არ უნდა გადასცი, ა? შენ მოგიყვანე? დათო, დათულია, ბიჭო. ზურაბ, შეხედე ჩვენი ლია ჩაკალი. ლია, შენი ტირივე. აბა თუ იცოდა. ოჰო. მუხამედალი, ა? ანიჩკა. სიდეტი როგორ ხავს, ბიჭო, ა? სიდივით, ა? ზურაბ, შენ აქ აშენებ თუ ანგრევ, ა? აშენებ და ანგრევს კიდევაც, აბა? მომწადი ჩვენი ტირივე. როგორ გავახარეთ? სიძბარში მგოლია თავი, ა? თელი მეათე პირველი აქავა. აბა? მომწადი, მომწადი. მინდა გითხრათ. ვინ არის დღევანდელი ჩვენი თავშეყრის მოთავე? რა თქმა უნდა შენ კოდე. არა, მაშინ დევდო. არც მე. ამ შეხვედრის მოთავე ჩიმკა. ვინა? ჩიმკა. 30 წელი იდო ეს წერილი მარხზე. კუდის ნაპრალში.
42 სექტემბერში მომწერა ჩიმკამ. სალამი კოტე. ძვირფასო კოტე გწერს შენი ჩიმკა. ლადო ჩიმაკაც. ჩვენი სამხედრო ნაწილი მარუხს იცავს. ვამობთ. მეც სამის შესახებ არაფერს მოგწერ, იმიტომ რომ სიტყვა ვამობ შეიძლება 1000 ფორმულად დაშალო და მაშინ კი ერთი ტომიც არ გეყოფა რომ ყველაფერი თქვა. შენ როგორ ხარ? ჩვენი ბიჭები როგორ არიან? კოტე. სადაც გინდა იშოვე ფული და დეიდ ანგელინას დაუბრუნე. ხომ იცი როგორ უჭირს ვის ესხა მისგან და დაბრუნება ვერ მოვასწარ. მაპატიერო ჩემ ვალს შენ გახტევინე. ძალიან გთხოვ ამ დავალებას შორს ნუ გადაზდები. დავბრუნდები. გავსწორდები. მეორე დავალება. ლიას მიმეხედე. ხელი არავინ ახლოს. არაწყენინოს ვინ. ძალიან ახტაჯანად მოაქვს თავი. სინამდვილეში კი ხომ იცი. ყველას ენდობა და ვინმე მართა ჩამახ. თუ ძმა ხარ. აუვარი. მე რომ მაცილებდით, გია სულ თავს დასტრიალებდა. ხომ იცი რა ჩიტია. თავის ჟანას მიხედოს მაგის კრივის მე არ მეშინია. არებონოს არ დავბრუნდები. დავბრუნდები და მთელი ტექნიკუმისთან დასწრებით კარგა მაგრა მივფექო. ასე გადაეცი თუ რამე შეამჩნი. ჯერჯერობით კი ნუ რაფერს ეტყვი. აკოცებ მხოლოდ დაუთხარ. მე ვკოც. ჩიმკა. ამ დროს მე უკვე ჯარში ვიყავ. ზურაბს თხოვეთ ჩემს მაგიერ ვანო ამეცადინოს. მათემატიკაში დაეხმაროს. თორემ ცოდვაა ეგ ჩერჩეტი. არ მეცადინეულს და ჩაჭრიან გარიცხა. ძალიან გთხოვთ არ მოეშვათ, ამეცადინეთ. ხშირად ვფიქრობ თქვენზე. როგორ მენატრება თქვენთან ყოფნა. რაც არ უნდა მოხდეს ბიჭებო ერთმანეთი არ დაგარგვათ. გუნებაში სულ ფეხბურთს თამაშობ თქვენთან ერთად. და დევდო როგორც უნდა ისე მაბამბულებს. ოცნებაშიც კი ვერ ვაჯობენ ნამდვილი ფეხბურთელი. დამთავრდება ომი და ვუეჭველად დინამოში ითამაშებს ოსტატებთან. ჩვენ კი ყველანი ერთად თაიგულებით ვივლით სტადიონზე. მისი გულშემატკივრები. ლიას უთხარით თავის ფოტოსურათი გამომიგზავნოს. აქ რომ მქონდა თოლში დალბა და გაფუჭდა. მოგიტყვა ყველა ჩვენიანებს. გივის შოტას. ამბროსის. აფსუს, ბერლინამდე მივიდა და ნოდარს, ოტარს, თენგის. გეწას, ზოზოს, ჭუკას. ვახტას, მალხას, გივის. და ყველა დანარჩენს, ვინც მათ არის. ხურვალეთ სალამიშიას მშობლებს. დეიდავარეს და ბიძიავანას. ჩვენი საქმე სამართლიანია. ჩვენ გავიმარჯვებთ. შენი მეგობარი ჩიმკა. ლადო ჩიმაკაც. და 942 წელი. 14 სექტემბერი. მარხი. ბაბუ, შენი ლექსი დამენდა, ბაბუ, შენი ლექსი დამენდა, გადაჭი, ბაბუ, შენი ლექსი. ჩვენ დავბრუნდებით აფრა, მულება, ამ დავისინეთ აწერის ციკლში. ან დავბრუნდებით გაზაფხულებად, ან გავსოსნდებით ბავშვის დილში. ჩვენ არ ვიქნებით, მაგრამ ამული ისე ვიფრინებთ ზურმუხტერები, გადამართულებს მარხვის